მოდი, რა, ეს ნოტ მუშაობა და ენერგიას. ახლა მუშაობა და ენერგიაც ჟღერს ძალიან ნაცნობ სიტყვებად და მართაც შეიძლება ვიყოთ, მაგრამ ფიზიკაში ძალიან სპეციფიური განმარტება აქვს ამ ტერმინებს და მოდი განვმარტოთ. ესე იგი, პირველ რიგში მოდი დავუწეროთ რა არის მუშაობა. მუშაობა განმარტებულია შემდეგნაირად, აი, ვიკიპედიაში ნანახი განმარტებით გეობნებით ახლა. მუშაობა არის ძალის მიერ ძალის მიერ გადაცემული ენერგია. იბონონ ნუ ქენეარი მუშაობა ესე იგი თურმე ენერგიითა განვარდებული მაგრამ მოდი ახლა უცებ ნახოთ ენერგიის განვარდება რა არის ისევ და ისევ ويكიპედიის მიერ ويكიპედიის მიერ რომ ამობ გულისხმობ რომ ზოგადად შეთანხმებულია რომ ეს არის მართლაც ესე იგი ამათი განვარდებები იმიტომ რომ სამეცნიერო ويكიპედია ცოტა უფრო უკეთესია ვიდრე დანარჩენი ويكიპედია როგორც წესი ენერგია ენერგია არის განვარდებული შემდეგნაირად ეს არის მუშაობის unary მუშაობის შესრულების უბრალოდ მუშაობის შესრულების ონარი. ესე იგი, რაღაცნაირად წრიული განმარტებასავით გამოიდა, თითქოს ჩაკეტილი არის ეს განმარტება, იმით რომ ერთ მეორეს იყენებს და მეორე პირველს. სუბტალოგიკით რომ მიუდგე, არ არის მაინცდა მაინც კარგი, მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან მაინც ვიცით დაახლოებით რა ზარია საუბარი და რადგან სხვა რაღაცებით არსებობს ფიზიკაში რაც გვეხმარება რომ გავიდოთ მუშაობა არის და ენერგია რა არის, 아마თი ერთმანეთის გამოყენება განვარტებაში არ არის პრობლემაც, ან გვეუბნება ეს განვარტებები რამდენად გადაბმული არიან ერთმანეთსა ენერგია და მუშაობა, ან ერთმანეთთან ჭიდრო კავშირი აქვს. მოდი შევხანა ერთ დავწეროთ განვარტება მუშაობის ახლა და ეგ ეგ დაგვეხმარება ცოტა უკეთ გავიგოთ რას ნიშნავს ძალის მიერ გადაცემული ენერგია და რა რა რად არის კავშირში ძალა საერთოდ მუშაობასთან. ესე იგი, ისო სიტყვებით დავწერ ჯერ მუშაობა ტოლი არის ძალის გამრავლი ძალის გამრავლის manzil. ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ზალა რა manzil-ზე მოქმედებს მაგის მიხედვით თვითვით მუშაობას. ანუ ზალა უნდა გამომრავლო იმ manzil-ზე, რა manzil-ზეც მოქმედებს თვითონ ეს ზალა, რაღაც შეულო ვთქვა. რომ გავგოთ რა მუშაობას ასრულებს ეს ზალა, მუშაობას თვითეთერა. იმ მარტივი მაგალითი რომ გავაკეთოთ, ვთქვათ გვაქვს რაღაც Z და პირი Zd-ს რაღაცა მწوانه ფერის, რატომღაც მწوانه ფერის ბეტონის ბლოკი, პასტამაურია. და თქვათ ზედ მოქმედებთ აი ამ ბლოკზე მოქმედებთ ა 10 ნიუტონი ძალით. დავწეროთ 10 ნიუტონი 10 ნიუტონი ძალით და თქვათ გვინდა რომ გადავაдвиლოთ მანძილზე რომელიც არის რაღაცა დიდი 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 გამოდიშაზე 7 მეტრი, თქვათ 7 მეტრი. მაშინ რა ვიცით ჩვენ რომ მუშაობა, ესე იგი, მუშაობა, მუშაობა რომელიც გვაინტერესებს તો לי იქნება ამ ორი სიדיდის ນამრავლის ხო? ანუ რა ძალითაც მოქმედებს, ესე იგი 10 نيუტონი, უნდა გავამრავლო იმ მანძილზე, რა მანძილზეც გადავაადგილებ ამ બ્લોક્સ, ანუ 7 მეტრი. და ამ 10 ນამრავლი გამოდის 70. ერთის ხოლ შემიძლია დაઉწერო نيუტონი ამრავლებული მეטרზე. ან აი S შემიძლია გადავაკეთო, შემდეგ ერთეულად 70 ჯოული, ანუ J-ს არ დაઉტოვებ, მოდი დავწერ ჯერ ჯოული. 4241MJ. ესე იგი, თურმე ჯოულებში იზომება მუშაობა და არამხოლოდ მუშაობა, ანუ მუშაობის ერთეული კი არა ამხოლოდ ჯოული, ენერგიის ერთეულია. რატომ? ნუ, ერთის ხoire, იმიტომ რომ ესეთი მჭიდრო კავშირში არიან ერთმანეთთან, ხო? მეორე მხრივ მომავალ ვიდეოებში კიდე უ껏 გავარჩევ საერთოდ ჯოული ვინ იყო და რა გააკეთა, მაგრამ ამავე შემთხვევაში მარტო იმას მიოქცეოთ ყურადღება, რომ მუშაობა და ენერგია ერთნაირია და იგივე რაღაცა თითქმის. მუშაობა არის ძალის მიერ გადაცემული ენერგია და ენერგია არის მუშაობის შესრულების ზომარი. არა გასაკვირი რომ ორივე მართლაც ჯოულებში, ჯოულე მათი ერთეული არის ორივე ეს ჯოული. ესენი რაღაცნაირად ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში არიან. კარგი ბატონო, მოდი цото упро цото упро укет чавხედოთ ამ სიტუაციას და ნახოთ რანაირად შეიძლება იყოს მუშაობა გადაცემული ენერგიის સ્ટોლფას მე და გავაკეთოთ აი ამ ის მსგავსი მაგალითი როგორც ცოტა უფრო სუბტად ესე იგი რანაირი რიცხვითი სიديدები არ გვინდა უბრალოდ წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს რაღაცა ზედაპირი და თქვაც ამ ზედაპირზე მინდა რომ გადავაადგილო აი აქედან თქვატ აი აქამდე ანუ ესე იგი რაღაც თქვაც იყოს რაღაც მე მანძილი, აი, აქეთ და რეკავენ და მინდა გადავადგილო. აა ისაა ისაა რაღაც ბლოკი. რაღაც მაგ რაღაცა ბლოკი, რომლის მასა არის m. და ამაზე მინდა ვიმოქმედო f-თ ძალით. ყველაფერი არის ზოგადი ჩანაცერებული რაღაცა. f ძალით მოქმედებ აი ამ ბლოკზე. ეხლა რა ვიცი? ვიცი, რომ მუშაობა, რომელიც შესრულდება, ხო, რომელიც აღინიშნება h და h10. ჩვენ აღნიშნავთ ხოლმე როგორც წესი მიჩვეული ვართ რომ აღნიშნავთ 10, მაგრამ ხშირად WT აღნიშნავენ და მოდი მე ვეჩვენოთ W-ს აღნიშნავს work და ამიტომ W მუშაობა წოლი იქნება Fger desi ხო ეს ეს გავარკვიეთ ვიცით რომ მუშაობა რომელიც შესრულდება აი ამ მოქმედების შედეგად არის ძალაჯერ manzili კი ბატონო ეხლა მე დავსვამ ესეთ კითხვას ბოლოში აი ამ დემანძილის ბოლოში რა სიჩქარე ექნება აი ამ ბლოქს И, потому что вы видите, რომ როცა зала მოქმედებს блоკზე, убрало კიar გადაадგილებს, აჩქარებს ბლოკს, ხო? რამეთუ რომ მოქმედებთ ძალით, აჩქარებას ვანიჭებთ. ესე იგი, მე მინდა რაღაცნაირად დავთვალო, რისიტოლი იქნება საბოლოსი ჩქარი ამ ბლოკის. Ну, գავიხსენოთ, რა გამოსახულებები ვიცით, რაც დაგვეხმარება. ერთი რაც გვახსოვს არის რომ სიჩქარეები აჩქარება და მანძილი თუ მონაწილეობს გამოસახულებაში ეგ ამ სიტუაციაში გამოგვადგენება იმიტომ რომ საბოლოო სიჩქარე გვაინტერესებს აჩქარება ვიცით რომ მასასთან და ძალასთან არის კავშირი და გავარკვევით მანძილი ვიცით ამიტომ მოდი გამოვიყენოთ შემდეგი ფორმულა v საბოლო ამიტომ final dollar კმ კვადრატში პოლი არის v საწყისის მოდი initial იყოს და ნულს არ დავწერ კვადრატში პლუს 2 ჯერ ა ჯერ d ხო აჩქარება და მანძილი ახლა ვიცით რომ საწყისი სიჩქარე ამას ნული აქვს, ანუ შევთანხმდით რომ ესეთი ამოცანა არის რომ თავიდან არ მოძრაობს. და მაშინ ეს წევრი გავგვიკრა და ამას ახლობად არჩა შემდეგი. V საბოლოოს კვადრატი ტოლი არის 2 ჯერ ა ჯერ დესი. კი ბატონო. ეხლა ჩვენ რა ვთქვი? ჩვენ გვაინტერესებს საბოლოო სიჩქარე რა იქნება და ხო? ამიტომ ერთადერთი რაც დაგვჭარის რომ ეს V საბოლოოდან ამოვიღოთ კვადრატული ფესვი, ამიტომ მეორემ ხრიდანაც იგივე იქნება. და ეს არის ფესვი ორჯერ აჯერ დ-დან. მაგრამ აჩქარება არ ვიცით. სამაგეეროდ ვიცით რომ f-ი წოლი არის mg-რაסי, ხო? ანუ ძალა არის მასის და აჩქარების ნამრავლი. ამიტომ შევიძლია აჩქარება გამოვსახო აქედან და ეს იქნება f გაყოფილი m-ზე. ესე იგი შევიძლია აჩქარების ადგილას ჩავსვა ჩავსვა f გაყოფილი m-ზე, ამიტომ ეს იქნება იგივე rats ორჯერ f გამრავლებული d-ზე და გაყოფილი m-ზე, ანუ паремちょっとlambda-ს დაઉწერე. კარგი ბატონო, ახლა ეს კი დაaddWidget-იც რა არის sabolo-სიჭქარე, მაგრამ თუ დაუკვირდებით, აქედან უფრო საინტერესო რაღაცის დასკვნას შეგვიძლია. კერძოდрис, fjerde-რა არის? fjerde, ახლა ხან ვისწავლეთ რომ არის მუშაობა. ასე რომ მე შემიძლია ვთქვა რომ v sabolo, მოდი ბარემ აქედან გავყვები ისე კვადრატებში აყვანან და რაღაცეები დავამკვიდრდეს, v sabolo-ს კვადრატი ტოლი არის, აი აქ რომ ჩავსვა f-ი გაყოფილი m-ზე, აჩქარების ნაცვლად 2j fj d შეფარდებული m-თან, ანუ აჩქარების ნაცვლად აი აქ ჩავსვი უბრალოდ f გაყოფილი m-ზე, ხო? ეხლა fjd-ს მე ვიტყვი რომ მოიცა, ეს ვიცი რომ არის მუშაობა, ამიტომ მოდი აი ამ ამას გადავაკეთებ w-ით. ანუ შეიძლება ვთქვა რომ v-ს აბოლოს კვადრატი ტოლი არის 2j w შეფარდებული m-თან და ეხლა მე დავიჭირე ესე იგი კავშირი საბოლოო სიჩქარესა და მუშაობის შორის. ანუ მე შემეძლე ერთის ხერს საბოლოო სიჩქარე თუ ვიცი, როცა უძრავიდან იწყებს შეხვულ მოძრაობას. საბოლოო სიჩქარე თუ ვიცი. ამ შეხვულის გავიგო რა მუშაობა ჩაიდო ამაში. მე არაფრი ხერ შემიძლია ვიცოდე, თუ თუ მუშაობა მაქვს გარკვეული სიديدის რა საბოლოო სიჩქარის მიენიჭება ამას. და ბოლოს ესე ვთქვა, რომ დავასრულო ეს ყველაფერი. მოდი W-ს გამოვყოთ راسნიშნავს. ანუ გამოვსახოთ W აი ამ ყველაფრით. ორი გამხარრომ m-ზე გავამრავლოთ და 2-ზე გავყოთ. მივიღებ რომ w ტოლი არის m გამრავლებული v საბოლოს კვადრატზე და გაყოფილი 2-ზე. და შეიძლება ეს გამოსახულება გეცნოთ, იმიტომ რომ ამას ეწოდება კინეტიკური ენერგია, რომელსაც მომავალში კიდევ უკეთ შევეხებით და არ ამარტო ამ ფორმას ენერგიის, მაგრამ ამ ვიდეოში მე და რომ ამით დავამთავრავ ანუ პირველი ერთ-ერთი პირველი ფორმაა გაგაცანით ენერგიის, რომელიც ყველაზე აქტუალური ახლა. ეს არის ენერგია დაკავებული დაკავშირებული მოძრაობასთან. ანუ როცა მე სხეულს ვამოძრავებ და მასზე რაღაც მუშაობას ვასრულებ, მას კინეტიკურ ენერგიას ვანიჭებ. ანუ აი აქ ამ დამოკიდებულებაში უкет გამოჩნდა რომ მუშაობა და ენერგია პირდაპირ კავშირში არიან ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ჩადებული მუშაობის ხარჯზე სხეულმა მიიღო კინეტიკური ენერგია. და მოდი მომდენო ვიდეოში კიდე გავარჩიოთ სხვა ფორმა ენერგიის და შემდეგ საერთოდ ენერგიის შენახვის კანონზე გადავიდეთ, რაც თклад ძალიან მაგარია მე.